ამბავი გორდა ტარონელისა. სპარსეთიდან შაჰ-აბასმა შემოთოვალა კვეხნით. გზავნი ისეთ მოჭიდა ეს, რომ მთებს ასწევს მხრებით და საქართველო დახკიდეთო უზარმაზარ მთებით. მართლაც თბილისს მოევლინა სასწაული დიდი. შემოვიდა ბერხახანი მრუმე როგორც ბინდი, ასლანი შვილს ხელის ტაცა და მოსწრა როგორც ჭიმი და ტარანტაზე შეანთხია გამრეკელის ტვინი. ამ ამბავმა პატარა კახს აუდუღა სისხლი, გულის დამბლა დაემართა უსაზომო სირცხვილს. იმავე დღეს შიკრიკებმა შეირბინეს წამსვე, თამამად და მეტი ძვრა სისასახლის კარებს. მეფეს ეტვის, განიშორეს სიმძიმილე დიდი, დაიბრუნეს სიხალისე და იერიმშვიდი მეტეხში ზის. პატიმარი ზის და სიკვდილს ნატრობს. ხელმოკლაებზე დაყრილ ზარღვებს აქსმაგების სისხო. სიკვდილს ითხოვს აქსმაგების სისხო ბორკილს ამტრობს იგონება ამტრობს ციფრის ჭიბოს. დამაბარა ზურამ. მეფეს უთხარ პირობაში იყოს წაქცეული ჩვენო შორის მტკვარში გადაიგდოს. ამ პირობას ბერხახანმა როცა მოჰკრა ყური, ერთი ზაქი გაათავა და ერთი თონე ყური, ერთ ფუტ ბრინჯი გაურია, ერთი ფუთი ერბო, ტარონელს კი მაგისი ბორკილები ედო. მეორე დღეს მტკვრის ნაპირზე აზიმზიმდა ხალხი, საჭიდაო წრეს ავლებენ შოლკითა და სახლით და ერეკლე და ლეონიძე დგანან დახრით. სულ პირველად ბერხახანმა წარბი შეჰკრა, ადიწყო მღერა, ტარონელმა ამთებული თვალი გაუშტერა, შავბნელ ცაზე გრგვინვას გავდა მათი შერკინება. შენ განაცვალე ბიჭო. შავბნელ ცაზე გრგვინვას გავდა მათი შერკინება. ბერხახანმა ხელის ტაცა დამოიგდო მხარზე. დამოიგდო მხარზე. ბერხახანმა წარბი შეჰკრა, დამოიგდო მხარზე. სპარსმა მაშინ ეხვი ჩაცხო, ამოგრიგა ფხუჯა ხორცი და გაიჩარა ყბაში. მაშინ გორდა გაეხვია შურისგების სალში, მოიქნია და პირდაპირ გადის რომ აზვირთებულ მტკვარში, მიაძახა ბერხახანო ავი გიდგასწამი, ეგ ხორცი რომ გადაყლაპო დააყოლე წყალი. აი ეგეთ ჩემი იყო, ჩემი იყო ყველა მირი წინაპრები საზრდო, ვინ დღემდე მოიტანა. აი მარჯვენი საქართველო. მოდი მაგ მოწულებილ თავზე გაკოცო. შენ კი ქოჩორი არ ამოვარდი.